მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მივესალმებით სრულიად საქართველოს. საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი და მეორე არხის მეშვეობით დღეს ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს ვიყოთ თანაზიარი იმ განსაკუთრებული მოვლენისა, რომელიც აღინიშნება საქართველოს მართლმადიდებელ სამოციქულო ეკლესიაში. ეს არის დღესასწაული კვართისა, საიფულოისა და სვეტისა, ღვთივწყინვალისა და მირონ მდინარისა. დღეს სვეტი ცხოვლობა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, გილოცავთ ამ განსაკუთრებულ დღესასწაულს, ულოცავთ სრულიად საქართველოს. დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ და მეორე არხის მეშვეობით ჩვენ ისტორიის და თეოლოგიის დოქტორს, დეკანოს მამა ლევან მათეშვილს და მე საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრე პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის რექტორ სერგო ვარდოსანიძეს შესაძლებლობა გვაქვს თქვენთან ერთად გავიაროთ ეს დიდებული დღესასწაული და ხანდახან შეგაშველოთ ჩვენი სიტყვა, კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რას ნიშნავს თითეული ქართველისათვის, თითეული მორწმუნისათვის სვეტი ცხოვლობა, რას ნიშნავს მცხეთობა, რას ნიშნავს ამ დიდებულ ტაძარში, ამ გამორჩეულ წირვაზე ყოფნა. გილოცავ ძვირფასო მეგობრებო. მეც შევერთე ბატონ სერგოს მოლოცვას, მერთმა მრავალს დაგასწროთ. დიახ, ეს არის ადგილი, საიდანაც საქართველო ეზიარა პირველად ქრისტეს. დიახ, პირველად აქ ჩამოვიდა უფლის უკერველი კვართი და სწორედ ეს კვართი, ამ კვართის ადგილზე სწორედ აიგო ის ტაძარი, რომელსაც თქვენ ხედავთ ხა ტელეეკრანებზე, და სწორედ აქ ინახება უფლის უკერველი კვართი, რომელიც თავის მხრივ არის სიმბოლო ეკლესიის, ქრისტეს დაფუძნებული ღმერთ მამაკაცობრივი ორგანიზაციის ერთიანობის. დიახ, ეკლესია თავისი შინაარსით, თავისი მადმოსილებით ერთიანი არის, ერთიანი არის მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ როგორ არის ერთიანი ქრისტიანული ეკლესია, თუკი ამდენი თუნდაც ქრისტიანული დენომინაციები არსებობს, მაგრამ შეგახსენებთ, რომ ერთიანობა ეს არ განისაზღვრება რაღაც ადმინისტრაციული იერარქიული წყობით. ერთიანობა განისაზღვრება ჭეშმარიტების გარშემო. ერთიანობა არის რწმენაში, ერთიანობა არის იმ მოძღვრებაში, რაც დატოვა ქრისტემ თავის, დაუტოვა თავის მოწაფეებს, და სწორედ დიახ, ერთიანია ეკლესია, ვინც აი ამ მოძღვრების გარშემო არის შემოკრებილი. ეს ეკლესია იქნება მანამ, სანამ ეს ხილული სამყარო ამ სახით იარსებებს. ამისი საფუძველს, ამის ტკიცების საფუძველს გვაძლევს თავად იესო ქრისტეს სიტყვები, რომ ის აფუძნებს ეკლესიას იმ კლდეზე, რომელსაც ბჭენი ჯოხეთისანი ვერ შეწდებიან. ამიტომ ეს სიმბოლო, და თქვენ კაცი ხედავთ პატრიციებულო ტელემაყურებლებო, სწორედ იმ ადგილს, სადაც უფლის კვართი არის დაფული, იმ სვეტს, სწორედ აღმართულ სამ დაფულ ადგილზე, და სწორედ ეს არის საფუძველი. თვითონ სიმბოლურად ცხადია კვართის, უკერველი კვართის თავად ის, რომ არ განყოფილა, და ეს ნაწინასამეტყველიც იყო თავის დროზე დავით წინასამეტყველის მიერ, რომ ის არ გაიყოფოდა, არამედ წილი იყრებოდა მასზე, და ეს ისტორია თითოეულმა ქართველმა ძალიან კარგად იცის, და კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არის სიმბოლური სახე ჭეშმარიტი ეკლესიის ერთიანობისა. დიახ, არ შეიძლება იყოს 10 ჭეშმარიტება, და სწორედ ამ ერთი ჭეშმარიტების გარშემო არის დაფუძნებული ქრისტეს ეკლესია. და ჩვენ ვიხარია, რომ ჩვენ ვართ სწორედ აი იმ დიდი მართლმადიდებელი ეკლესიების ოჯახის წევრი, რასაც ჰქვია სწორედ ის სამოციქულო მემკვიდრეობა, ის ქრისტეს ეკლესიის მემკვიდრეობა ჭეშმარიტების გარშემო, რაც იქადაგ ეს მოციქულებმა პირველივე საუკუნეებში საქართველოს ტერიტორიაზე და პირველივე საუკუნეების განმავლობაში სწორედ საქართველოს მაშინდელი მოსახლეობა ეზიარა სწორედ იმ ნათელსარწმუნოებას, რითაც 2000 წლის განმავლობაში სწორედ დიდი ილია მართლის სიტყვები გავიმეორო, ფოსად პერეფრაზი რომ თქვა მისი, ქრისტე ჯვარს ეცვა ჩვენთვის, ხოლო საქართველო კი ჯვარს ეცვა სწორედ ქრისტესთვის. დიახ, ქართველობის, ჩვენი მოსახლეობის სწორედ გადარჩენის, თვითდამკვიდრების, თვითიდენტიფიკაციის თუ გნებავთ საზღაური, სწორედ იყოს სწორედ
ამ სარწმუნოებისთვის ბრძოლა, ამ სარწმუნოებაში დარჩენა სწორედ ეს ისი საზღაური იყო და აგერ ჩვენ 21 საუკუნეში ვართ დღეს, მოსული აქამომდე მოსულები გვაქვს, ერთი ეკლესია, ერთი ჭეშმარიტი ეკლესია და ყავს ჩვენი უწმინდესი და უმნეტარესი ამ ეკლესიის საჭეთყოფელი მეთაური და ზეიმობთ დღეს სვეტიცხოვლობას 12 მოციქულის სახელობის ტაძარში და ჩვენ ვართ ერთიანი და ჩვენი იერარქიით, მრევლით, ჩვენი სახელმწიფოთი მიუხედავად ჩვენ პრობლემებისა, მიუხედავად ტერიტორიული მთლიანობის არარსებობისა, ჩვენ მიუხედავად ამისა, ჩვენმა ხალხმა 21 საუკუნემდე სწორედ მოაღწია არა უბრალოდ გადარჩა, არამედ ჭეშმარიტი სარწმუნოებით და ეს ყველაფერი როგორც მოგახსენეთ, აი ამ ადგილიდან დაიწყო. ეს არის შეიძლება ითქვას დედა ეკლესია, საიდანაც კიდევ ვიმეორებ, დაიწყო ყველაფერი ქრისტიანობისა საქართველოში. დიახ, მართლაც საოცარია მცხეთის სვეტიცხოველი და თვითონ იბერიის ძველი სატახტო ქალაქი მცხეთა. იბერიის სატახტო ქალაქი მცხეთა უკვე 26 საუკუნეს ითვლის. საისტორიო ტრადიციის თანახმად ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეოთხე მესამე საუკუნეთა მიჯნაზე სამხრეთიდან უფრო გადმონაცვლებულმა მესხთა ტომებმა დაარსეს ეს ქალაქი. მცხეთა, როგორც იბერიის სატახტო ქალაქი, არსებობდა დიდ გზაჯვარედინზე, საქარავნო გზაჯვარედინზე და აქ აი ამ ქალაქის არსებობას ადასტურებენ ძველი მოგზაურები, მეისტორიენი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იგი ქრისტიანობამდეც იყო ქართული კულტურის, ქართული სახელმწიფოებრიობის ცენტრი. დიახ, აი ამ დიდებულ ქალაქში, დედაქალაქში, ასე შეიძლება ვთქვათ, პირველად იყო აი წარმართობის ცენტრიც, აქ იყო აღმართული გაცის, გაიმის, აინინას და რაც ყველაზე მთავარია, ერთიანი საქართველოს პირველი მეფის ფარნავაზის მიერ არმაზის კერპი. ხოლო შემდგომ უკვე პირველი საუკუნეებიდან, როგორც მამა ლევანმაც უკვე მოგახსენათ, იწყება სრულიად ახალი ეტაპი მცხეთის ცხოვრებაში, ქართველი ხალხის ცხოვრებაში, როცა ქართველი ხალხი ეზიარება სიწმინდეს, აი იმ დიდ სიწმინდეებს, რომლებმაც შემდეგ განსაზღვრა ჩვენი ქვეყნის ქრისტიანული მომავალი. ეს არის წმინდა ელიას ხალენი, და ეს არის კვართი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ეს არის ასევე მოციქულების გადაგება საქართველოში. მოგეხსენებათ, საქართველოს ეკლესია არის სამოციქულო ეკლესია და სამოციქულო ეკლესია მას იმიტომ ეწოდება, რომ საქართველოში ქრისტიანობა იქადაგეს მოციქულებმა, ანდრია პირველწოდებულმა, სიმონ კანონელმა და სხვა მოციქულებმა. უკვე პირველ საუკუნეშივე დაიწყო პირველი ქრისტიანული თემების ფორმირება და არქეოლოგიური გათხრების მონაცემებით უკვე, რომელიც მეოცე საუკუნეში ჩატარდა, სხვათა შორის ათეისტურ პერიოდში ჩატარდა ეს არქეოლოგიური გათხრები და აი ამ არქეოლოგიური გათხრების მონაცემებით დასტურდება, რომ პირველ მეორე საუკუნეებში უკვე ქრისტიანული თემები მრავლად იყო მცხეთაში, იმიტომ რომ მიცვალებულთა სამარხები აღმოჩენილი, რომლებიც ქრისტიანული წესით არიან დასაფლავებული. ხოლო შემდგომ უკვე აი ამ კვართის ადგილი დაივიწყა მაშინდელმა წარმართულმა საქართველომ, წარმართულმა ქართლმა. შემდგომ კვართის გამოფწინება ისევ დაკავშირებულია მოციქულთა შორის წმინდა ნინოს სახელთან და აი პირველი დიდი, ასე რომ ვთქვათ, მძლავრი სულიერი ბიძგი სრულიად საქართველოში სწორედ მეოთხე საუკუნეში უკვე განივრცო აი ამ წმინდათა წმინდა ადგილიდან, იმ წმინდათა წმინდა ადგილიდან, რომელსაც თვითეული ქართველისათვის განსაკუთრებული ძალა და განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ეს არის სწორედ ის ადგილი, აი სწორედ ის სიწმინდე აქ არის, საიდანაც განივრცო ქრისტიანობა სრულიად საქართველოში. გილოცავ ძვირფასო მეგობრებო,
ამ გამორჩეულ დღესასწაულს თქვენ კადრში ხედავთ, რომ ამ დღესასწაულთან დაკავშირებით ყოველთვის მისი უწმიდესობა და უნეტარესობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტი ილია მეორე, საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდის წევრები, მღვდელმთავრები, ასევე ცხეთა-თბილისის სამღვდელოება, სამღვდელოება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სხვადასხვა ეპარქიიდან ჩამოგზავნებულია, რათა იყოს თანაზიარი ამ განსაკუთრებული დღესასწაულისა, სვეტი ცხოვლობის დღესასწაულისა. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ეს დიდებული დღესასწაული და განსაკუთრებით მინდა მიულოცო ეს დღესასწაული იმ ადამიანებს, ვისაც ჯანმრთელობა არ აძლევს საშუალებას, რომ დღეს ცხეთაში სვეტი ცხოვლის საპატრიარქო ტაძარში იყოს თანაზიარი ამ დიდი წყირვისა და ამ დიდი დღესასწაულისა. მინდა მიულოცო ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც საქართველოს საზღვრებს გარეთ ცხოვრობენ, ჩვენს თანამემამულეებს უცხოეთში, ეს იქნება ევროპაში მცხოვრები ჩვენი თანამემამულეები, ეს იქნება აზიის სხვადასხვა ქვეყნებში მცხოვრები ჩვენი თანამემამულეები. მინდა მიულოცო ეს დღესასწაული საქართველოს საზღვრებს გარეთ ყოფ ჩვენს ინგილო ძმებს და დებს, რომლებიც ასევე ალბათ სასოებით არიან დღეს ამ საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი და მეორე არხის ეკრანებს მეშვეობით, აი არიან თანაზიარი ამ დღესასწაულსა. ყველას ულოცავთ და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ძვირფასო მეგობრებო, რომ ამ დღესასწაულს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენი ეკლესიისათვის, ჩვენი ხალხისათვის. დღეს ამ ურთულეს ეპოქაში შეიძლება ასე ითქვას, როდესაც გლობალიზაცია ძალიან სერიოზულად შემოიჭრა ჩვენი ცხოვრების ყველა სფეროში, ჩვენი დედა ეკლესია არის გარანტი ჩვენი იდენტობისა და ჩვენი ერთიანობისა. აი ეს არის არსებით და მნიშვნელოვანი. მინდა ისარგებლო შემთხვევით, ძვირფასო მეგობრებო, და სრულიად საქართველოს მიულოცო ასევე არჩევნების შვიდობიანად ჩატარება, რომლითაც ჩვენ მთელ მსოფლიოს დავანახეთ, რომ ცივილიზაციისაკენ ერთი ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადავდგეთ. ამ ცივილიზაციაში მე გულისხმობ დემოკრატიულ პროცესებს და რომ ასე შვიდობით დასრულდეს, ესეც ძალიან დიდი მნიშვნელობის საქმე. გილოცა ძვირფასო მეგობრო. ერთმანინებოს, რომ ჩვენი ქვეყანას, ქვეყნის არჩევანიც და ზოგადად სწრაფვაც ყოფილი იყოს პირველ რიგში ღვთისკენ, რა თქმა უნდა, და მეორე იმ ფასეულობისკენ, რაც დამკვიდრებული არის სწორედ ქრისტიანობის საფუძველზე სამყაროში. დიახ, ევროპული ცივილიზაცია, ევროპული ფასეულობები არის ქრისტიანული ფასეულობებზე დაფუძნებული, ეს საყოველთაო ცნობილი არის. ამიტომაც ვილოცოთ და ვმადლობდეთ ღმერთს, რომ ყველაფერი ასე იყოს ჩვენს ცხოვრებაში. იმიტომ რომ მთავარი არის სწრაფვა ღვთისკენ, თუ ჩვენ სარწმუნოება არ გვექნება, თუ კი ჩვენ ჭეშმარიტებაში არ ვექნებით ერთიანები, მაშინ რა თქმა უნდა, მაცხოვარი სიტყვებს შეგახსენებთ, რომ თუ კი ყველაფერი რა უნდა მისცეს ადამიანმა იმის სანაცვლოდ, თუ კი რომც ყველაფერი შეიძინოს ამ ქვეყანაზე, ყველაფერი მოიპოვოს თავის სულის სანაცვლოდ. ამით მაცხოვარი ჩვენ გვეუბნება ერთ მთავარ აქცენტს, ერთ მთავარ გზავნილს გვიგზავნის ყველას, ვისაც სურს, რომ შეუდგეს იესო ქრისტეს. ეს მთავარი გზავნილი ამაში მდგომარეობს, რომ მთავარი არის, მთავარ ფასეულობაზე, მთავარ ღირებულებაზე ზრუნვა, ანუ ეს არის ზრუნვა, თუ როგორ განვიღვრთოთ. სულიერი ფასეულობებია მთავარი, ხოლო სხვა ყველაფერი გვეპირდება იესო ქრისტე, და თუ გწამს იესო ქრისტესი, მაშინ ესეც მისი ნათქვამიც უნდა გწამდეს, რომ სხვა ყველაფერი თქვენ მოგეცემათ, პირდება ამას, თუ კი ჩვენ ვიზრუნებთ არა იმ სხვა ყველაფერზე, რაზეც ყველა ზრუნავს პრინციპში, და მაცხოვარს არ უთქვამს, რომ არ არის ის სხვა ყველაფერი საჭირო, არა, პირიქით, ის გვეუბნება და გარანტათაც გამოდის ამ ყველაფრის აღსრულებლად, თუ კი ჩვენ ვიზრუნებთ უპირველეს ყოვლისა სულის გადარჩენისთვის. და სწორედ თუ აქცენტები ჩვენი სულიერი და ფიზიკური ცხოვრებისა წარმართული იქნება ამისკენ, და სწორედ ამის გარანტი, ამის საშუალება კი არის
იესო ქრისტეს მიერ დაფუძნებული დედამიწაზე ეკლესია. ეკლესია, რომელმაც სწორედ საქართველომდეც მოაღწია პირველივე საუკუნეებშივე. და ბატონმა სერგომ სწორედ აღნიშნა, რომ ნინომდე, ანუ პირველი საუკუნიდან ნინომდე, მეოთხე საუკუნემდე, საქართველოში ნამდვილად არსებობდნენ ქრისტიანული თემები, ქრისტიანული ეკლესიები არსებობდა, იმიტომ რომ ამის უტყუარი ნიშანი არის არქეოლოგიური მასალა. და ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ეს არქეოლოგიური მასალა, რომელიც მრავალფეროვანია, სამაროვნებიდან ამოსული, ქრისტიანთა სამაროვნებიდან ამოსული, იდენტური არის ყველა იმ მასალისა, რაც კი მაშინდელ მსოფლიოში გავრცელებული იყო ქრისტიანობის კვალი დედამიწაზე. იდენტური არის, იდენტური სიმბოლიკით, ადრექრისტიანული სიმბოლიკით, თევზებით, ღუზებით, ფარშევანგებით, მოწეულებით, განსაკუთრებით მოამრავია თევზის სიმბოლო. ეს მადასტურებელია მხოლოდ და მხოლოდ იმისა, რომ საქართველოში ქრისტიანობა ინერგებოდა და ვითარდებოდა ისევე, როგორც დანარჩენ მთელ მსოფლიოში. მაშინდელი ცივილიზებული სამყაროს, ანუ მაშინდელი ცივილიზებული მსოფლიოს ნაწილი კიდე რომის დიდი ვრცელი იმპერია იყო. დიახ, აი როგორც იმ რომის იმპერიაში, ვრცელ რომის იმპერიაში იყო, არსებობდა ქრისტიანული თემები, სწორედ იმგვარად ვითარდება საქართველოში. ეს უტყუარი არტეფაქტები მეტყველებს ამაზე. და ეს სწორედ იმის ნიშანია, რომ საქართველი ერი უძველესი ერი არის ქრისტიან ერებს შორის. და უფრო მეტიც, ერთ-ერთი პირველი არის, ვინც მიიღო ქრისტიანული სარწმუნოება, და ერთ-ერთი არის ის სახელმწიფოთაგანი, რომლებმაც სახელმწიფო რელიგიად მიიღეს ქრისტიანობა მეოთხე საუკუნეში. ძირფასო მეგობრებო, ჩვენ არაერთხელ დაუბრუნდებით ჩვენს დიდებულ სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარს, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ მის ისტორიას, მაგრამ მე ისევ მინდა ამ წმინდა ქალაქ მცხეთაზე მოგახსენოთ რამდენიმე სიტყვა. მცხეთა, საიდანაც განივრცო ქრისტიანობა სრულიად საქართველოში. მცხეთის, როგორც ამ წმინდა ქალაქის მნიშვნელობა, ყველაზე კარგად გააზრებული აქვს მის უწმიდესობას და უნეტარესობას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ გილიამ მეორეს. ამის დასტურია ამ მორიოდე წლის წინ მისი უწმინდესობის და უნეტარესობის განჩინება მცხეთის სრულიად საქართველოს წმინდა დედაქალაქად გამოცხადების შესახებ. შეგახსენებთ რამდენიმე განჩინებიდან რამდენიმე მუხლს, რომელიც მისი უწმინდესობის და უნეტარესობის მიერ დაიწერა. განგებით ღვთისაითა, პირველ საუკუნეში მაცხოვრის ჯვარცმის შემდეგ მცხეთელი ებრაელების ელიოზისა და ლონგინოზის მიერ იერუსალიმიდან ჩამოსვენებული იქნა კვართი უფლისაჩვენისა იესო ქრისტესი, რომელიც ელიოზის დასთან, სიდონიასთან ერთად დაიკრძალა მახლობლად იმ ადგილისა, სადაც იყო დაფლული ხალენი წმინდა ილია წინასწარმეტყველისა. ეს ის ადგილია, სადაც ეხლა მიმდინარეობს ეს საზეიმო წირვა. ამ პერიოდშივე საქართველო ხდება ღვთისმშობლის წირთომილი და ქრისტეს ჭეშმარიტი რწმენის საქადაგებლად ჩამოდის წმინდა ანდრია მოციქული და მატათა, რომელთაც ღვთისმშობლის ხელთუქმნელი ხატი ჩამოაბძანეს და დაარსეს პირველი ტაძრები. ღვთისმშობლის ლოცვაკურთხევით და ის ბოძებულ ვაზის ჯვრით მეოთხე საუკუნის დასაწყისში საქართველოში შემოვიდა წმინდა ნინო, რომლის ლოთვითაც დაემხო კერპები, აი წეღა რომ მოგახსენებდით, არმაზის, გაცის, გაიმის, ზადენის კერპები. მოექცა მეფე და დედოფალი მირიანი და ნანა, მოინათლა მთელი ერი, ქრისტიანობა გამოცხადდა სახელმწიფო რელიგიად, ხოლო მცხეთა წმინდა დედაქალაქად. წმინდა დედაქალაქ მცხეთაში დაიწყო დიდ სასწაულთა და კურნებათა აღსრულება. ღვთისადმი მადლიერების ნიშნად მაცხოვრის კვართისა და ილია წინასწარმეტყველის ხალენის დაფლის ადგილზე თავდაპირველად აიგო სვეტიცხოვლის ხის ეკლესია, რომელიც შემდგომ დიდებულ საკათედრო ტაძრად გადაკეთდა. უკვე მეოთხე, მეხუთე საუკუნეებში მცხეთაში და მის მიმდებარედ გარკვეულ ადგილებს იერუსალიმში და მის შემოგარენში არსებული ტოპონიმები დაერქვა: სვეტიცხოველი, დიდი სიონი, იგივე ქვემო ეკლესია, არაგვის ხეობა, კედრონის ხეობა, მცხეთის ჯვარი, გოლგოთა, აქვია ელეონი და გეთსიმანია, არმაზის ციხე, თაბორი, მის ძირში ბეთლემის ქვაბი, მტკვარ არაგვის შესართავთან
პირველ მოწამე სტეფანეს ტაძარი, ანტიოქია, სამთავროს ფერისცვალების მონასტერი და მაყლოვანი, ზემო ეკლესია, იგივე სინასტის მაყვალი შეუწელი, ბეთანია და სხვა. იერუსალიმური წესი შესატყვისად ამ პერიოდიდან საფუძველი ჩაეყარა ამ წმინდა ადგილებს შორის ლიტანიობით სვლელობას და იერუსალიმური წესი მსახურებას. წმინდა დედაქალაქი მცხეთა მეოთხე საუკუნიდან მოყოლებული ყოველთვის იყო სრულიად საქართველოს უმთავრესი და უპირველესი სულიერი ცენტრი. მეოთხე საუკუნეში უწმინდესთა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მელქისედეკის მიერ დაიწერა ანდერძი, რომელთაც წმინდა დედაქალაქ მცხეთის დღესასწაულის დღედ გამოცხადდა ხარების დღე და დაიდო აღაპი. ყოველი ამის გამო და სადიდებლა ღვთისა, მამისა და ძისა და სულისა წმინდისა განვაჩინეთ შემდეგი. აღდგეს ძველი ტრადიცია, მცხეთას კვლავ ეწოდოს წმინდა დედაქალაქი მცხეთა და ასე მოიხსენებოდეს იგი საეკლესიო სივრცეში. სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის გაფორმებული კონსტიტუციური შეთანხმებით აღიარებულია საქართველოს 60-ციკლო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიის სასულიერო ადმინისტრაციულ ცენტრად, რაც საქართველოს სულიერ დედაქალაქად მის ცნობას უკვე ნიშნავს. ყოველი ხარების დღესასწაულზე კათოლიკოს პატრიარქმა საზეიმო წირვა ჩაატარა სვეტიცხოველში. ამ დღეს ეკურთხოს წმინდა ქალაქი მცხეთა და ლოცვითი მსვლელობები განხორციელდეს იერუსალიმური წესით დადგენილ წმინდა ადგილებზე. აღდგომიდან მესამე კვირას დაბრძანდეს ახალი ჯვრები ჯვრის მონასტერში, თხოთის მთაზე და უჯარმაში, ხოლო წინა წელს დატოვებული ჯვრები საქართველოს სხვადასხვა ტაძრებში გადაბრძანდეს. ღმერთმა დალოცოს წმინდა დედაქალაქი მცხეთა, მას შინა მკვიდრი და სრულიად საქართველო. ეს არის განჩინება მისი უწმიდესობის და უნეტარესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორისა მცხეთის წმინდა ქალაქად განჩინების შესახებ. ეს განსაკუთრებული დღე იყო, ეს განსაკუთრებულია თითეული ქართველისათვის, განსაკუთრებული სიამაყით აღვავსებს და ამ ქალაქში სტუმრობა არ სტუმრად არ ჩაითვლება ქართველი კაცი. ეს ქალაქი არის ჩვენი სულიერი სიწმინდის მთავარი საყრდენი წყარო, საიდანაც განეფინა ქრისტიანობა სრულიად საქართველოში. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, სვეტიცხოვლობას, ძვირფასო მეგობრებო. დიახ, ნამდვილად მასია ბატონო სერგო, ეს არის ადგილი მართლაც, სადაც საიდანაც მართლაც წყარო არის ქრისტიანობისა საქართველოდან, საქართველოში მომდინარე. ეს ასია დღესაც ნამდვილად ცენტრი არის, ეს ფაქტობრივად მთავარი ტაძარია საქართველოსი, დედა ტაძარი არის, შეიძლება ასეც უწოდოთ ამ ტაძარს. თუმცაღა მრავალი ჭირი და ვარამი გადახდენია ამ ტაძარს ისტორიის ქარცეცხლში. უამრავი უბედურება დატეხია იმის მიხედვით, თუ რა მდგომარეობაში, პოლიტიკურ მდგომარეობაში იყო საქართველო. უამრავი ცუდი პერიოდი მოგეხსენებათ გაიარა საქართველომ 1000 წლეულების განმავლობაში. ყოფილა პერიოდები, როდესაც გუმბათიც კი ჩამოქცეული ყოფილა, აი ბოლო ჩამოქცეული გუმბათი საქართველოს ისტორიაში იყო მე-17 საუკუნეში, რომელიც როსტომ ვალს აღუდგენია. მანამდე თემურლენგის შემოსევების დროს შემოსულა და იოარა ქმნილა ეს წმინდა ადგილი ჩვენთვის და მთლიან საქრისტიანოსთვის და ალექსანდრე დიდს აღუდგენია ეს ტაძარი. მანამდე არაბების შემოსევების დროს, მაგალითად თუნდაც დიდი წმინდა გრიგოლ ხანძთელის ეპოქაში, ეს მე-9 საუკუნეში ჩანს იგივე მისი ცხოვრებიდან ძალიან კარგად, რომ საქართველოში საეკლესიო კრება ტარდება არა მცხეთაში, სვეტიცხოველში, არამედ ჯავახეთში. ეს მიზეზი იმისი არის, რომ მცხეთა იმ პერიოდში მთლიანად იავარქმილი არის, გადამწვარი დანგრეულია,
მაჩორი სათქმა უნდა ეს ტაძარიც შებილწული და განუკითხაობას უწევდა ამ ტერიტორიაზე ამ ეპოქაში. ეს არის არაბთა ბატონობის ეპოქა არის, გამწვევული მდგომარეობა არის და საეკლესიო წესწყობილების თანახმად საეკლესიო კრება იმართება არა ცხეთაში, არამედ სხვაგან, სამხრეთ ჯავახეთში. თუმცა მადლობა ღმერთს, რომ დღევანდელი ვითარებით ქვეყნის ცხოველი შეიძლება ითქვას საუკეთესოდ თუ არა, ყველაზე კარგად გამოიყურება თავის გამშვენებით, თავის დეკორით, რაც დღეს არის. რა თქმა უნდა, ესეც დამსახურება არის მისი უწმინდესობის. დღეს ნამდვილად ცოტი ცხოველი ძალიან კარგ მდგომარეობაში არის და პირიქით განახლებული კანკელი, განახლებული ხატები, განახლებული იატაკი, ამის კონსტრუქცია მეოცე საუკუნეშიც კომუნისტური ეპოქის პერიოდში ჩატარდა, მაგრამ დღეს იმ იატაკს, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეს არის უკვე რამდენიმე წლის წინ აკეთებული. მართლა ძალიან კარგი რეკონსტრუქცია ჩატარდა ამ ხრივ. და დღეს მართლაც იდეალურ მდგომარეობაში გამოიყურება ეს ტაძარი, მთავარი ტაძარი, დედა ტაძარი საქართველოს. მამა ლევან, კიდევ ერთი ორი საინტერესო მომენტი შეიძლება შევმატოთ თქვენ ამ არაჩვეულებრივ უთხრობას. პირველი ის, რომ რასაპირველია ტერი, როდესაც შემოდიოდა სწორედ ამ თავარ წყაროს, ჩვენი სულიერი სიწმინდისა სვეტიცხოველს ემტერებოდა, იმიტომ რომ თუ სვეტიცხოველს დაანგრევდა, თუ სვეტიცხოველს იავარქმნიდა, ნიცი აზრით უკვე ქართველი ხალხი ვეღარ შეძლებდა ფეხზე წამოდგომას, იმიტომ რომ ფეხზე შეიძლება ადამიანი წამოდგეს, მაგრამ თუ მას სულიერი ძალა, სულიერი ხნეობა არ აქვს მისი ფეხზე დგომა, პირობითაც შეიძლება მივიჩნიოთ. ამიტომ სვეტიცხოველმა მთელი ჩვენი ისტორიის მანძილზე გადაიტანა ყველა ის თავდასხმა, ყველა ის უბედურება, რაც ჩვენმა ქვეყანამ, ეს თემურლენგი იქნებოდა, შახთაბანზები იქნებოდა, შახაბასები იქნებოდა თუ სხვა დამპყრობლები. აი ბოლო ყველაზე ტრაგიკული პერიოდი საქართველოს ისტორიისა, ეს არის 1795 წლის 10-11 სექტემბერი, როდესაც აღა-მაჰმად-ხანმა დაარბია თბილისი და მისი მარბიელი ლაშქარი დაიძრა თბილისის გარშემო სანახების დასარბევად და გასაძარცვად. ასე ერთ-ერთი საკმაოდ მრავალრიცხოვანი რაზმი, რომელსაც განჯის ხანი ედგა სათავეში, დაიძრა სვეტიცხოვლისაკენ და მათ გადაწყვეტილი ჰქონდათ ამ ტაძრის გაძარცვა და შემდეგ დანგრევა. მოხდა ასეთი საოცარი სასწაული, რომ განჯის ხანმა თვითონ ისურვა პირველ ყოვლისა, რომ შესულიყო ტაძარში. იქ ამ დროს ბერები იყვნენ, სანთლებს სანთებდნენ და ლოცულობდნენ და განჯის ხანი მივიდა მათთან და უთხრა, რომ ეს ვინ არიან აქ დასაფლავებულებიო? ჩვენი მეფენი და ჩვენი კათოლიკოს პატრიარქები, ჩვენი სულიერი წინამძღოლებიო. და მოხდა საოცრება, განჯის ხანი გამოვიდა ტაძრიდან და ლაშქარს უთხრა, არ არის წესი, სადაც მათი სიწმინდეა, რომ ჩვენი შეურაცხყოთ, და ასე გადარჩა სვეტიცხოველი აი ამ ბოლო საშინელი დამპყრობლის მოლაშქრისაგან დარბევას და გადაწვას. ეს საოცრება, ეს სასწაულია, ამაზე ნაკლებს ვამბობთ ხოლმე, მაგრამ სწორედ სვეტიცხოვლის ძალამ, სვეტიცხოვლის სიწმინდემ თვით მაჰმადიანი მძარცველიც კი აიძულა, რომ ეს ნაბიჯი არ გადაედგა და არ დაენგრია და დაექცია სვეტიცხოვლის ეს დიდებული ტაძარი. ეს მართლაც გამორჩეული და ესეთი საოცარი მომენტია აი ამ სვეტიცხოვლის ისტორიაში. და მეორეც,
როდესაც ბოლშევიკები შემოვიდნენ ათეისტური ხელისუფლება 1921 წლის 25 თებერვლის შემდეგ, მოგეხსენებათ, ეკლესია იურიდიული სტატუსის არ მქონე ორგანიზაციად გამოაცხადეს 1921 წლის 15 აპრილის დადგენილებით და ამის შემდეგ უკვე სვეტიცხოველში ღვთისმსახურება ეს ხომ საპატრიარქო ტაძარია, აი ეს ყველაფერი ძალიან შეიზღუდა. საქმე იქამდე მივიდა, რომ 30-იანი წლების ბოლოს აქ წილკნელი პატრიარქის კურთხევი, წილკნელი სწირავდა ეს გახდა ტარასი კანდელაკი ეპისკოპოსი და ის გაძევებული იქნა სვეტიცხოვლიდან უწმინდესი კალისტრატეს პატრიარქობის ჟამს და დადგა საკითხი სვეტიცხოვლის ადმინისტრაციული წესი დახურვისა. მაგრამ მაშინ უწმინდესმა დაუნეტარესმა კალისტრატე ცინცაძემ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ სვეტიცხოვლის ეს განსაცდელი აერიდებინა საქართველოს ეკლესიისათვის და თვითონ სვეტიცხოვლისათვისაც. მაგრამ სახელმწიფო მაინც მოახერხა ასეთი რამ, რომ გამოაცხადა სვეტიცხოვლი როგორც კულტურის და ძეგლთა დაცვის საზოგადოების ბალანსზე მყოფი ისტორიული ნაგებობა, ასეთი სტატუსი მისცა და აქედან გამომდინარე ტაძარს არ ჰქონდა ის პატივი და არ იყო ისეთი მოვლილი, რომელზედაც ახლა თქვენ ბრძანებ. არადა ამ ტაძარში აკურთხებდნენ ისტორიულად ჩვენს მეფეებს, ჩვენს კათოლიკოს პატრიარქებს და მღვდელმთავრებს. მოხდა საოცრება, რომ მეოცე საუკუნეში, როდესაც ავტოკეფალია აღიდგინა საქართველოს მართლმადიდებელმა სამოციქულო ეკლესია, მირონის მომზადება 1918 წელს უწმინდესი და უნეტარესი კირიონის ლოცვაკურთხევით მოამზადეს მირონი ანჩისხატის ეკლესიაში, თბილისში. მეორედ ასევე ანჩისხატში 1920 წელს უწმინდესი ლეონიდეს დროს, ასევე სიონში 1947 წელს უწმინდესი კალესტრატესა და 1963 წელს უწმინდესი ეფრემის დროს. და მისი უწმინდესობა და უნეტარესობა ილიამ მეორე გახლდათ ის პიროვნება, რომელმაც ხელისუფლების წინაშე ძალიან კაფიოდ გამოხატა პოზიცია, რომ სვეტიცხოველი არის საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის ძირითადი ტაძარი, განსაკუთრებული ტაძარი და რომ იქ არა მარტო კათოლიკოს პატრიარქების კურთხევა უნდა ხდებოდეს, არამედ ეპისკოპოსებიც იქ უნდა აკურთხენ, როგორც ტრადიცია მოითხოვდა. არადა მანამდე აღარ ხდებოდეს და ამავე დროს სვეტიცხოველში უნდა მოხდეს მირონის მომზადება და აი პირველად სწორედ მეოცე საუკუნის 80-იან წლებში მისი უწმინდესობის და უნეტარესობის ილია მეორის ლოცვაკურთხევით მომზადდა მირონი სვეტიცხოველში. შემდეგ თანდათან ეკლესია თავისი ეს დიდებული ტაძარი დაიბრუნა და დღეს რომ უკვე სვეტიცხოველი ეს მართლად გამორჩეული სიწმინდე ქართული ეკლესიის ასე ბრწყინვალებით არის, ეს არის დამსახურება ჩვენი დიდი პატრიარქისა, ეს არის დამსახურება ჩვენი სამღვდელოებისა, პატრიარქის მიერ იქ დასმული მოადგილისა, სვეტიცხოვლის წინამძღვრის მოადგილისა. მოგეხსენებათ, წინამძღვარი მისი უწმინდესობა მამა სერაფიმესი და წინა წინამძღვრებისაც, ეს იყო მამა იოაკიმე, მამა ისააკი, რომელთაც ასევე ბევრი რამ გააკეთეს სვეტიცხოვლის გამშვენიერებისა და იმ გამორჩეულობის შესანარჩუნებლად და გასაბწყინებლად, რაც დაფარული იყო აი ამ ტაძარში და რომელიც რესტავრაციის შემდეგ უკვე ასეთი წყინვალებით წარმოჩინდა. გილოცავთ მეგობრებო, გილოცავთ და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ხედავთ ახლა თქვენ კადრში ახალგაზრდა დიაკონს, ერთს, მეორეს ახალგაზრდა სასულიერო პირებს, თქვენც ახალგაზრდა სასულიერო პირი ბრძანდებით, მამა ლევან. ეს არის მთავარი. ჩვენ ეკლესიას აქვს მომავალი, სწორედ იმიტომ, რომ მას ამდენი ახალგაზრდა სასულიერო პირები ხავს. დიახ, ჩვენ ასევე ხედავთ, რომ ამ დღესასწაულს უამრავი მღვდელმთავარი ესწრება, თითქმის
მთლიანად სინოდი წარმოდგენილი არის თითქმის შეიძლება ასეც ითქვას და ეს შემთხვევითი არ არის იმიტომ რომ ეს დღესასწაული არის თავარი დღესასწაული როგორც ჩვენი ეკლესიისა ამ ეკლესიური ეკლესიოლოგიური დღესასწაული მოდის ეს დავარქვათ და საფუძველთა საფუძველი იმ ადგილისა საიდანაც როგორც ჩვენ აღნიშნავთ პატრიციონებელი მაყურებლობა არის ქრისტიანობა აი ჩვენ კაცი ხედავთ სწორედ ამ ღვთელმთავრებს ღვთელმთავრები წარმოადგენენ წმინდა ეკლესიას სინოს წმინდა სინოს და სწორედ ესენი არიან მოციქულთა ტახტზე მსხდომნი სწორედ სადაც იყო ეპისკოპოსი არის სადაც ღვთელმთავარი არის იქ ის არის სწორედ ეკლესია წმინდა იერარქია სწორედ მოციქულთა დროიდან მოდის და ეს აღწერილი არის ძალიან კარგად როგორ ვითარდებოდა და როგორ ხდებოდა ამის განვითარება საქმე მოციქულთაში ლუკა მახარებლის მიერ აღწერილში და სწორედაც ჩვენთანაც შემოდის ანდრია მოციქული სწორედ იმ რასაც პირველი ის ანხორციელებს რაც ჩვენ წარმოებში დაფიქსირებული არის აკურთხებს ეპისკოპოსებს სვამს იგივე აწყურში მაგალითად მან აკურთხა და დასვა და დატოვა ეპისკოპოსი ცხადია ეპისკოპოსის გარეშე არ არსებობს ეკლესია ეპისკოპოსი არის მაკურთხეველი ყველაფრის მაკურთხეველი რაც კი ხდება ეკლესიის სიახში მათ შორის სასულიერო პირების თავად ეკლესიის ამიტომ სწორედ ეპისკოპოსი წარმოადგენს ღვთელმთავარი წარმოადგენს სწორედ ეკლესიის საყრდენს ხოლო დანარჩენი ყველაფერი სასულიერო პირების დანარჩენი ქვედა იერარქია ეს ხდება ღვთელი თუ დიაკვანი მხოლოდ ეპისკოპოსის კურთხევით ანხორციელებს ღვთელ მოქმედებას ყველაფერს ეს ხდება წირვა იქნება ნათლისღება იქნება ზმირონცხება იქნება თუ ყველა ის სხვა საიდუმლოები რაც აღესრულება ეკლესიაში ხოლო მიზანი კიდე ერთი არის ამ სამდულო იერარქიის ღვთივდაფუძნებულ ეკლესიაში სწორედ ამ სამდულო იერარქიის მიზანი არის მსახურება ხალხისა ქადაგება ქრისტეს სარწმუნოებისა ის მიზნები რაც დაუდო საფუძვლად იესო ქრისტემ თავის მოციქულებს რა თქმა უნდა დღესაც უცვლელი არის მიზანი ეს არის ხარება იმ ნათელი სარწმუნოებისა რაც მოგცა ქრისტემ ხარება იმ მნიშვნელოვანი ინფორმაციისა რომ ჩვენ გამოხსნილები ვართ ამ მეიდან და უკვე ჩვენი გამოხსნა უკვე ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენს არჩევანზეა დამოკიდებული და ეს ფუნქცია სასულიერო დასისა ერთის მხრივ ხარება და მეორეს მხრივ ანუ ქადაგება და მსახურება სწორედ ის არის რის გარშემოც არის შემოკრებილი წმინდა ეკლესია ეკლესია დაფუძნებული არის იესო ქრისტეს მთავალ საიდუმლოზე რაც დატოვა იესო ქრისტემ დაუტოვა კაცობრიობას მთავარი საიდუმლო კიდე ეს არის საიდუმლო სერობაზე დაწესებული საიდუმლო ეს არის ევქარისტია ზიარებას დიახ სახურება სასულიერო პირთა არის სწორედ ის ერთ-ერთი მთავარი თაგანი სახურებათაგანი არის ის რომ სწორედ ხარების შემდეგ გახდეს საშუალება ადამიანთათვის მიახლონ ამ უდიდეს საჩუქარს დანატოვარს იესო ქრისტესი ჩვენთვის რათა აი ამ საჩუქრის ძალით და მადლით ჩვენ საშუალება ქონდეს მარადიული ცხოვრების დამკვიდრებისა ღმერთთან თორემ მარადიული ცხოვრება ისაც გარანტირებული გვაქვს ჩვენ ყველა ჩვენთაგანს დედის საშო ჩასახვისთანავე არარსებობიდან არსებობაში ჩვენ მოვდივართ და ეს მარადიულად ყოფობა ჩვენი არსებობისა გინა მატერიალურ სამყაროში და გინა არამატერიალურ სამყაროში გარანტირებულია ოღონდ ან ღმერთთან რომელიც ძალიან კარგი არის ან ღმერთის გარეშე ამიტომ ჩვენი არჩევანის ფორმირებაში ჩვენი არჩევანის განსაზღვრაში დიდ საქმეს ასრულებდნენ რა თქმა უნდა მოციქულები, მათი მოწაფეები და ეს უწყვეტი ჯაჭვი საეკლესიო იერარქიისა, რომელიც დღემდე მოდის და ეკლესია სწორედ ეს არის პირველ რიგში, ეკლესია დაფუძნებული არის ევქარისტიაზე და აქედან გამომდინარე ეკლესია არის ევქარისტოცენტრული და ქრისტოცენტრული, რა თქმა უნდა ამავდროულად და შესაბამისად ამის ამ ყველაფრის განხორციელებას უწყობს ხელს ასევე ღვთივდაფუძნებული საეკლესიო იერარქია, აი თქვენ კაცი ხედავთ ჩვენს საეკლესიო იერარქიას, ღვთელმთავრებს მისი უწმინესობის მეთაურობით, კაცივე ხედავთ სტუმრებს, ასევე სამღვდელმთავრებს, რომელიც ესწრებიან ამ დღესასწაულს.
ეს იყო ცირე შესვლა. ეს თავის მხრივ ლიტურგია განასახიერებს იესო ქრისტეს ცხოვრებას, მოღვაწეობას და იმ არს, რასაც წარმოადგენს ფაქტიურად ქრისტიანის ცხოვრება. ზოგადად, აი ეს შემთხვევაში მცირე შესვლა სახარებით განასახიერებს საღვთისმეტყველო ენაზე იესო ქრისტეს თავის გამომხსნელ მოღვაწეობის დაწყება. სახარებით, იმიტომ რომ სახარება არის ქრისტეს ენა, სწორედ ის იწყებს, იესო ქრისტე იწყებს ქადაგებას. შეინანეთ, რათა მოახლოებულია ცათა სასუფეველი. დიახ, სწორედ სიმბოლურ ენაზე, ლიტურგიკულ ენაზე ცირე შესვლა სახარებით საკურთხეველში წარმოადგენს და განსაზღვრავს იმას, რომ იესო ქრისტე იწყებს თავის გამომხსნელ მოღვაწეობას და ყველა ის ეტაპი, რაც ამ გამომხსნელ მოღვაწეობის მათ შორის დაკვლით და შეწირვით ადამიანთათვის, ანუ ეს არის ევქარისტიის მთავარი ნაწილი, რომელიც ასრულებს დიდი შესვლა უკვე, წარმოადგენს უკვე იმას, რომ ის უკვე ასრულებს თავის გამომხსნელ, ანუ იესო ქრისტე ასრულებს თავის გამომხსნელ მოღვაწეობას და იკვლება ჩვენთვის, ჩვენ ადამიანთათვის, რათა ჩვენ გამოგვისყიდოს ცოდვის ჭაობიდან, ცოდვის სიბნელისგან და ჩვენ ყველა საშუალება მოგცეს მიახლებისა ღმერთთან, ღმერთად ყოფნის საშუალება მოგცეს. და შემთხვევითი არ არის და ეს ნიშანობრივი არის ეკლესიის დიდი მამის ათანასე ალექსანდრიელი სიტყვები, რომელიც ამობს აი ამ დიდ საიდუმლოზე, განკაცების საიდუმლოზე, შესანიშნავ სიტყვებს: იესო ქრისტე იმიტომ განკაცდა, ანუ იმიტომ გახდა ადამიანი, რომ ჩვენ ადამიანები გამხდარიყავით ღმერთი. და სწორედ ეკლესია ის ადგილია და ევქარისტია, რომლის გარშემო დაფუძნებული არის ეკლესია, ის საშუალება, რომ ჩვენ მორწმუნეებს, ქრისტეს მორწმუნეებს, სწორედ იმ საშუალებას გვაძლევს, რაც მოგცა იესო ქრისტე, რათა ჩვენ გავხდეთ ღმერთები. რა თქმა უნდა, მადლისმიერი და არა ბუნებითი შეუძლებელია, მაგრამ განღმრთობა, ცხონება, სიცოცხლეში შესვლა, სწორედ ეს პროცესი არის, ეს გზა არის, რაც თავად იესო ქრისტე დაგვიტოვა. თავად იესო ქრისტე ამბობს ამ სიტყვებს: მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. აი ეს პროცესია, ეს დინამიკა არის, დიახ. და სწორედ ეს გზა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჯერ ერთი შევიცნოთ ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება კი განგვანთავისუფლებს ჩვენ. თავისუფლება, თქმა უნდა, ქრისტიანული გაგებით ძალიან სხვაგვარი არის, ვიდრე დღეს სამწუხაროდ ესმის თანამედროვეობას. არა მარტო ჩვენ საზოგადოებას, სამყაროს, დღევანდელ სოფლიოს თავისუფლება სხვანაირად ესმის. სხვანაირად თავისუფლებაში იგულისხმება ის, რომ თავისუფლება პირიქით სურვილების, თავისი ნებისმიერი გამოვლინების ახსრულება არის, თავისუფალი საქციელის ახსრულება არის. თავისუფლება ეს არ არის ქრისტიანული გაგებით. თავისუფლება არის საკუთარ თავზე კონტროლის მოპოვება, საკუთარ ემოციებზე, მანკერ მხარეებზე, მანკერ ვნებებზე ლაგამის ამოდება და კონტროლი არის. ეს არის გზა და ჭეშმარიტება, რომელიც განგვათავისუფლებს. და ვისაც სურვილი აქვს, რა თქმა უნდა, ეს გზა ყველასთვის ხსნილი არის. მნიშვნელობა არ აქვს ადამიანის მდგომარეობას ამ ეტაპზე. მნიშვნელობა არ აქვს, რა ცოდვები დამძიმებული არის ადამიანის. ამას არანაირი მნიშვნელობა აქვს. გახსოვდეთ, რომ ქრისტე მოვიდა ცოდვილთა გადასარჩენად და არა მართალთა სახმობად. ჩვენთვის მოვიდა, ჩვენთვის იესო ქრისტე, და მნიშვნელობა არ აქვს, კიდევ ვიმეორებ, რა მდგომარეობაში ვართ თითოეულ ჩვენთაგანი. ეს არის უდიდესი პერსპექტივა, უდიდესი პერსპექტივა უკიდურეს ცოდვილდაცემ მდგომარეობიდან, როგორც მოგახსენეთ, ღმერთად გახდომისა. ახლა როგორც ხედავთ, დაიწყო მოხსენიება ლიტურგიაში იმ ეკლესიებისა, რომელიც წარმოადგენს ზოთ ერთ ეკლესიას, ჭეშმარიტ ერთ ეკლესიას. ეს არის ევქარისტიული ერთობა ჭეშმარიტების გარშემო, რაც არის ეკლესია. დიახ, ბართოლომეოსი მოიხსენია, რომელიც არის კონსტანტინოპოლის პატრიარქი 1991 წლიდან. თეოდორე ალექსანდრიის პაპი და პატრიარქი 2004 წლიდან. იოანე
ანტიოქიის პატრიარქი 2013 წლიდან, თეოფილე მესამე იერუსალიმის პატრიარქად არჩეული იქნა 2005 წლის 22 აგვისტოს, კირილე პატრიარქი რუსეთისა არჩეული იქნა 2009 წელს. უწმინდეს თეონეტარის ილია მეორე მოგხსენებათ არჩეული იქნა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად 1977 წლის 23 დეკემბერს, მისი აღსაყდრება სვეტიცხოვლში შესრულდა 25 დეკემბერს და მართლმადებელ ეკლესიის მეთაურთა შორის მისი უწმინდესობა და უნეტარესობა არის ერთადერთი მეთაური, რომელიც უკვე 29 წელია სათავეში უდგას თავის სამწყსოს და რომელსაც холод мис мир накуртхи ხუდამთავრები ხავს ინოთში არც ერთ ეკლესიაში ერთი პატრიარქის მიერ ერთი წინამძღოლის მიერ накуртхи ხუდამთავრები არ არის ინოთში ეს არის უნიკალური შემთხვევა პატრიარქი ირინეოსი 2010 წლის 22 იანვარს არჩეული იქნა სერბეთის ეკლესიის მეთაურად. წლის 30 სექტემბერს რუმინეთის ეკლესიის მეთაურად. ქრიზოსტომოსი კვიპროსის ეკლესიის მეთაურად არჩეული იქნა 2006 წლის 12 ნოემბერს. უნეტარესი იერონიმეს არჩევა მოხდა 2008 წლის 7 თებერვალს ელადის ეკლესიის მეთაურად საბერძნეთში. ალბანეთის ეკლესიის მეთაური უნეტარესი ანასტასიოსი არჩეული იქნა 1992 წლის 24 ივნისს. აღსანიშნავია, რომ დიდი ხნის მანძილზე ენვერ ხოჩას ბრძანებით ალბანეთის ეკლესიის მეთაურს არ ირჩევდნენ. გაიდევნებოდა სადღაც ეკლესიას და ბევრი სასულიერო პირი დაჭერილი და დახვრეტილი იყო ამ პერიოდში. პოლონეთის ეკლესიის მეთაური უნეტარესი საბა არჩეული იქნა 1998 წლის 31 მაისს. უნეტარესი როსტისლავი ჩეხეთისა და სლოვაკეთის ეკლესიის მეთაურად არჩეული იქნა 2013 წლის 19 დეკემბერს. მას არ ცნობდა კონსტანტინოპოლის საპატრიარქო და ამ საეკლესიო კრების წინ მაისში დიდი მოლაპარაკების შემდეგ აღიარა. 2013 წლის 27 იანვარს მოხდა ინტრონიზაცია წმინდა ნიკოლოზის ტაძარში უნეტარესი ტიხონის ამერიკისა და კანადის ეკლესიის მეთაურად. ამას არც ეხლა ცნობს კონსტანტინოპოლის საპატრიარქო სამწუხაროდ.
ბელგიისა და ჰოლანდიის ეპისკოპოსი მეუფე ლაზარე იყო ახლა. ნიკორწმინდელი ეპისკოპოსი მეუფე ვახტანგი. ქვენ კადრში ხედავთ მთავრობის მეთაურს პრემიერ-მინისტრ ბატონ გიორგი კვირიკაშვილს და მთავრობის წევრებს დედაქალაქის საკრებულოს თავმჯდომარე დედაქალაქის მერიც ესწრება დღევანდელ სვეტიცხოვლის დღესასწაულს. და შენ დადიდება სალავლეთ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა Tot la maradi da oponite oponisande Cirpaso megobrebo chegaxsenebt rom dges sveti tskholoba sauplo kvartis dgesasauli გილოცავთ ყველას ამ დღესასწაულს და მოი დროს გეტყვით რომ დღეს არის ასევე ხსენება წმინდა მეფე მირიანისა და დედოფალ ნანასი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ უწმინდეს და უნეტარეს მელქისედეკ პირველისა. დედოფალ ნანას და მირიანის შესახებ ორიოდე სიტყვით კიდევ შეგახსენებთ რომ ეს არის მეოთხე საუკუნის პირველი ნახევარი როდესაც ქართლში ქრისტიანობის საკადაგებლად შემოდის წმინდა ნინო და ამ წარმართულ ქართლს სათავეში უდგას მეფე მირიანი. სწორედ მირიან მეფეს და დედოფალ ნანას გაქრისტიანებით დაიწყო დიდი პროცესი ქართლში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება. ქართულ ისტორიოგრაფიაში იყო განსხვავებული თვალსაზრისები ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების თარიღთან და დღეს უკვე თითქმის შეჯერებულია ის თარიღი, რომ ეს უნდა მოხდარიყო 324-325 წლებში. ესე იგი, საქართველო არის ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, უძველესი ქრისტიანული ქვეყანა, სადაც სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა ქრისტიანობა. ამიტომ მირიან მეფის და დედოფალ ნანას ეს დამსახურება ჩვენმა ეკლესიამ სათანადოდ დააფასა და ისინი წმინდანად შეირაცხნენ. სხვათა შორის მირიან მეფის ღირსებისთვის კიდევ ისიც შეიძლება ითქვას, რომ ის როგორც კირწმუნ მან როგორც კირწმუნა ჭეშმარიტება იმას მოგახსენებთ პატრიციონ დელემაყურებლებო, რომ მირიან მეფის ერთ-ერთი ღირსეული მხარე კიდე გახლავთ ის, რომ გარდა იმისა, რომ მან ირწმუნა ეს სარწმუნოება, მან ბრძანა, რომ ყისიერად მიეღო ნათლისღება. ამას იმიტომ ვამობ და თითქოს რა არის გასაკვირი თუ ირწმუნა, რატომაც არ უნდა მიეღო ყისიერად ეს გადაწყვეტილება. საქმე იმაში არის, რომ ანალოგიური ვითარება არ არის თუნდაც იგივე კონსტანტინე დიდთან მიმართებაში. თუნდაც მაშინ, როდესაც ნინოს ელჩები და მირიან მეფის ელჩები ჩადიან კონსტანტინესთან და ეუბნებიან, რომ ჩვენ უკვე ქრისტიანები ვართ, იმ პერიოდში თავად კონსტანტინე არ არის ქრისტიანი, კი მას წამს, კი ის ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეკლესია, ქრისტიანული ეკლესია განდიდდეს, უვლის, პატრონობს, იცავს, კი, მაგრამ ის სამწუხაროდ ამ პერიოდში არ არის რიგი მოსაზრებების გამო. ეს სხვა თემა არის, თუ ატომ არ არის. ცნობილია, რომ კონსტანტინე სიკვდილის წინ იღებს ნათლისღებას და ის ასე აღესრულება, მართალია ქრისტიანად აღესრულება, მაგრამ იმ პერიოდში, როცა მირიან მეფე ნათელს იღებს, იმ პერიოდში ჯერ კონსტანტინე
ვიმეორებ მიხოთ იმისა რომ ის პატრონობს და უვლის და გვერდში უდგას ქრისტიანულ ეკლესიას ფილოსოფიო კრებაც კი ჩაატარა აგერ მოიწვია თავისი ხარჯებით თავისი უზრუნველყოფით ყველაფრით ამ პერიოდში კონსტანტინე არ არის ქრისტიანი ამ სიტყვის სწორედ პირდაპირ გაგებით არ არის ნათელღებული ის ისევ რჩება წარმართ იმპერატორად ეს ფაქტი არის ხო სიკვდილის წინ ნათლება აი მირიან მეფე შემთხვევაში რომელსაც შეელო ანალოგიურად მოქცეულიყო მაგრამ არა მირიან მეფე სწორედაც რომ იმ ხოთის მთის შემთხვევიდან დაბრუნებული სწორედ ყისიერ და ერთნიშნულოვან გადაწყვეტილებას იღებს რომ გახდეს ქრისტიანი და კიდეც გახდება ქრისტიანი. სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება ეს რაღაცა დეკრეტთან დაკავშირებული კი არ არის რაღაცა სახელმწიფომ გამოსცა დეკრეტი რომ ამერიდან ხდება ქვეყანა ქრისტიანი არა. სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება ნიშნავს როცა სამეფო ოჯახი ხდება ქრისტიანი. ანუ იმ ქვეყნის მეთაური სამეფო ოჯახი არის ქრისტიანი და სწორედ აი ამ პერიოდიდან შეიძლება ითქვას სახელმწიფო რელიგია არის ამგაგებით საქართველოში. ხოლო თუ კი ეს გაგება ამგაგებასაც განვავრცობთ რომის იმპერიაზე, ფაშიზმის რომის იმპერიაზე, თქვა სამეფო ოჯახი ამ პერიოდში თავად კონსტანტინეს მეთაურობით ნამდვილად არ არის. იქ ძალიან სერიოზული წინააღმდეგობები იყო მამალევან მოგეხსენებათ, ახალი სახელმწიფო ერთი კვდება და მეორე სახელმწიფო მოდის, რომის იმპერია იმ სახით უკვე აღარ არსებობს და მოდის მისი მემკვიდრე ბიზანტიის იმპერია და ძალიან რთული სოციალურ-ეკონომიკური და პოლიტიკური პროცესები ახლდა ამას ყველაფერს. მაგრამ კონსტანტინე დიდი იმპერატორის მადლიერი ვართ ჩვენ იმით, რომ მან მაშინვე მხარი დაუჭირა აი ამ ქართლის მეფის გაქრისტიანებას და აგზავნის ეპისკოპოს იოანეს და სასულიერო პირებს, რომელთაც უნდა მონათლონ ქართლის მოსახლეობა. და ამავე დროს კონსტანტინე იმპერატორი აგზავნის ქართლში ცხოველყოფელი ჯვარის ნაწილს და ორ სამშვალს, უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. აი ამ ცხოველყოფელი ჯვარის ნაწილები შემდეგ თანდათან იქნა დანაწევრებული და მოგეხსენებათ დავით აღმაშენებლის საწინამძე ცხრე ჯვარშიც იყო ეს და არის ასევე თამარ მეფის გულსაკით ჯვარში, იმიტომ ასე იწყება ის ქარაგმა, რომელიც აი ამ თამარ მეფის გულსაკით ჯვარზეა. ძელო ჭეშმარიტო ჯვაროძლიერებისაო, შენადიდე და დაიცაო ღვთივგვირგვინოსანი მეფეთ მეფე და დედოფალი თამარი. ამ სამჭვალების შესახებ მოგეხსენებათ, ერთი სამჭვალი არის დაცული საქართველოს საპატრიარქოში, მეორე სამჭვალი მეხუთე საუკუნეში, როდესაც ვახტანგ გორგასალმა დიდი საეკლესიო რეფორმა განახორციელა და მანგლელი მიტროპოლიტის მიტრაში იყო ეს სამჭვალი. მოგეხსენებათ, შემდგომ მე-16 მე-17 საუკუნეებში რუსეთში როგორი მოძრაობა იყო, რომ აი ამ სიწმინდეებზე ნადირობა იყო, შეიძლება ასე ითქვას, და აი მაშინ გაუტანია ეს არჩილ მეფეს რუსეთში, რომელიც დღესდღეობით არის დაცული სანქტ-პეტერბურგში ერმიტაჟის საცავში და ძალიან სამწუხაროა, რომ 1920-იან წლებში, როდესაც ბევრი რამ დაბრუნდა საქართველოში, სხვადასხვა დროს გატანილი სიწმინდეები, ხატები, ძალობა, მაშინ ეს არ დაბრუნდა სამწუხაროდ, აი ეს სამწვალი, რომელიც ისტორიულია და რომელიც აი მანგლელი მიტროპოლიტის მიტრაში არის, რომელიც ახლა წარმოადგენს ზურის ეკლესიის თავარ სიწმინდეს. დიახ, დიახ. რა შეიძლება კიდევ ერთ წმინდანს, რომელსაც აღნიშნავს დღევანდელ დღეს საქართველოს მართლმადიდებელი 60 ქულო ეკლესია, ეს არის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მელქისედეკის ხსენების დღე. მოგეხსენებათ, ჩვენი ეკლესიის ისტორიაში პირველ ეტაპზე, როდესაც იოანე ეპისკოპოსი მოვიდა მე-4 საუკუნის 20-იან წლებში, ჩვენ მაშინ ამას გავაგზელებთ შემდეგ ძირფასო მაყურებლებს, მოვისმინოთ ახლა ძალიან მაყურებლებს, მოვისმინოთ, დიახ, დიახ.